13 საათი 24 წუთი და 13 წამია საქართველოში ეს ჩემი ძიმასთხოვნით წამების გაყალბა. ერთი წამი გვიან უნდა გეთქვა რომ დაგევთხია. ანუ 10 წისრებით გაუსწრებ ხოლმე წამს. თვაგია გაერთობ ერთ საათ. კი, რა გრადუსი რამდენია ნამდვილად? 4 იყო დილას მე რომ სახლიდან გამოვედი, რაც იმას ნიშნავს რომ ახლა 4 გრადუსია. ზამთარია. ზამთარი ბოლო-ბოლო ნამდვილად მოვიდა ჩვენს ქვეყანაში. მე მიყვარ ზამთარი. შეესადა ხა მე. გუშინ ვიკითხე, გუშინ ვკითხულობ რომ რა არის მეთქი, რა აცივდა მეთქი, რა დეკემბერია მეთქი და დეკემბერია, ოღონდ დეკემბერია. იმიტომ აი აგვისტოდან პირდაპირ დეკემბერში მოვხდით. მეც მოგესალმებით მეგობრებო და გეტყვით იმას რომ ყველაფერი მткиვა. რატო? იმიტომ რომ ცეკვის რეპეტიციებზე დავდივარ რომ შევაცხოვნოთ ცეკვა. ეგ არაფერი გასულს. მოიცა მოიცა ნახე. ჩვენ მაყურებელმა უკვე იცის რომ ამ ორ შაბათს არა დუეტები, არამედ ტრიოები წარდგებიან თქვენს წინაშე და ჩემგან ხელმარჯვნივ ზდომი ადამიანით ცეკვავს და მარცხნივაც. რუსკარი დაنگრეული ყველა კუნთი ნე ყველაფერი ტკივა და ჯერჯერ არაფერი არ ტკივა. იმიტომ რომ ალბათ. საერთოდ არაფერი რატო? არა, იცი რატო არ ტკივა? ჯერ ერთი საერთოდ სპორტული ვარ და ბარგიშო ყობა. სუტონის შეაქტელი შეეული მეგობრებო. გოდა, აქედან გამომდინარე რუსკა იმიტომ იტანჯება რომ აი მოქნელია ტლანქია. ლარა სპორტულია. აი გია რაღა უნდა დახვეწოს, იმიტომ აღარ ვარჩიობს ეხა. მეტა ერთი შენ ვის და გუში რა გარიში დამთავრდა ბრაზილია კამერუნი. აჰა. არავინ გეკითხება. მოკლედ ერთი ნოლი. ვინ მოიგო? ვინ და კამერონ. ვინ განახა ეხა თქვი? ვინ განახა? ჩემაინგა. გადა უნდა დიქით უნდა ეგანახა. რომელმა? მე მგონი არასწორად უკარნახე ზაზე. არა, სამწუხაროდ სწორედ უკარნახე. სამწუხა. ჩვენი ინგა ყოველთვის სწორედ კარნახავს, ახლა ყურში დამაწია და მართლა არ ვაკონდა. ინგა ფეხბურთი ძალიან უყვარს. კარგი, ჩვენი ოჯახი ეთერში მეგობრებო და აი ნახეთ ეს გია ჯაჟი ძმები. ყველაზე კარგი ოჯახის წევრები მყავს მე პირადად, ესე მგონია. ნუ ძალიან მიყვარხართ სამი ბიჭები. ერთი არის რომ მიყვარხარ და მეორე რომ შევინარჩუნოთ ეს სიყვარულები. ამ ვიყოთ ყოველთვის ნატურალური. მაგას წალი არ გაუვა. არ გაუვა. ერთი ხავა და მე ძიეჭვიანე ის შერო რუსკას უთხარი რომ უიმე როგორ მშვიდად ვარ და როგორ მიყვარხარ და მე არც გამომხედე. სხვადასხვის მოვყვები მაშინ რუსკარი ჩვენთვის ახალი გუნდის წევრი ხო? და მე კი ვიცნობ ბავშვობიდან, მაგრამ მუშაობა მაინც სხვა არის. იწყებს ხანაერად ადამიანის გაცნობას და ვაღიარე. და მადლობა აი საჯარო მადლობა ვთქვი, იმიტომ რომ რუსკა რაც მოვიდა ჩვენს გუნში რაღაცაა, შვიდად შემოვიდა ძალიან რბილად და დიდი სიყვარული და ამის მე თუ არ მითხარი. შე დიდი ხანია ბიჭო, ჩემთან ერთად კომპლიმენტის თქვა ჩემთვის რა. მართალია ყველაფერზე. დაიცადე ისეთები ვთქვა ეხლა შენზე. ხო და აი რაზე მაქვს ძალა, რა კითხვა მაქვს? ერთი არის რომ გიყვარს ერთმანეთს და მეორე როგორ ვინარჩუნებთ ამ ურთიერთობას? მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი სტუმრები, რომლებიც სულ რამდენიმე წამში შემოვლენ ჩვენ სტუდიაში, ისინი თავისებურად გვეტყვიან თუ რა არის საჭირო იმისთვის, რომ ურთიერთობა შეინარჩუნო, თვალებში მუდმივად სიმწიმეები გქონდეს, გიყვარდეს და პატივს გქცემდე. ალბათ არსებობს რაღაც უნიკალური. და თუ არის ეგ შესაძლებელი საერთოდ? თუ არის შესაძლებელი. მოკლედ, მე მინდა სტუდიაში დავპატიჟო ჩვენი სტუმრები, გია მურღულია, პედაგოგი, ფილოლოგი, მეცნიერი, რომლის მოსმენაც ჩემ თვის მუდმივად სასიამოვნოა და მისი არაჩვეულებრივი შვილიშვილი მანუ მურღულია. მოგესალმებით მეგობრებო. გამარჯობა. ტელეწამყვანი და გამარჯობა. გესალმები. მადლობა მოგესალმებით. მოგესალმებით. აბა, დასხედით. პირველ რიგში ბატონო გია, თქვენი მოსმენა ნებისმიერ დროს ძალიან სასიამოვნოა, არა მარტო ჩემთვის, ჩემი კოლეგებისთვის და ალბათ ტელემაყურებლებისთვის, თუმცა დღეს რაზეც უნდა ვილაპარაკოთ, დარწმუნებული ვარ, რომ ამაზე თქვენ ბევრი არ გისაუბრიათ სხვა ეთერებში. დღეს ვისაუბრებთ. ეჭვიც არ მეპარება. ოჯახზე ერთობებზე და ასე შემდეგ. ქალი მორიელი შემოგვიერთდა. კირჩი მე ვარ, ნანიკო. მე მინდა რომ მორიელია. იმიტომ რომ აი ეს ენერგია გვაქვს, რაც მორიელი. შენ გვიდა ეგ არ არის. სამწუხარო. ხო. პირველი ბატონო გია და მან ორივეს. რა არის თქვენთვის ოჯახი? მაგასაც ჯერ მე ვთქვა თუ ჯერ შენ? დაიწყე უკვე და. დაგიტბობ თუ გინდა. ოჯახი არის თურქული სიტყვა. ყველაზე სწორად და ანუ აი არავის არ დაუცხრავს. ეს ხმობს იმას, რომ ეს არის კერია. ცეცხლ შუა ცეცხლი რო არის, ეს არის ოჯახი. ხო და სადაც ეს ცეცხლი ამთია. არა მარტო იქ შუაში, არამედ გულშიც და აქაც. აი ეს არის ოჯახი. თუმცა თავიდან შეიძლება შუა ცეცხლი ცენტოს, გული ცენტოს და თვალი ცენტოს და ტვინის, თუმცა დროსთან ერთად ეს ცეცხლი გვიქრება ხანდა ხანდა, ალბათ არსებობს რაღაცა,
რაც გვეხმარება, რომ ეს ცეცხლი მუდმივად შევანარჩუნოთ ოჯახში. Ამაზე აუცილებლად კითხავთ, ჯერ მანუსგან გავიგოთ, მისთვის რა არის ოჯახი. Ჩემთვის ოჯახი არის სამსახურის და ამბების მერე, რომ მივდივარ ხოლმე ბაბუსთან და ბებოსთან, ნუ სახლში სასაკურველია დედასთან და მამასთან და ერთად რომ ვაკეთებთ რაღაცებს. ესაა ჩემთვის ოჯახი და ზუსტად ვიცი, რომ ყოველთვის რაც არ უნდა ხდებოდეს, მათი იმედი მექნება. განსაკუთრებით სხვათა შორის ბაბუ და ბებო, მანანა არიან ადამიანები, რომელთაც უფრო ვეხსნები, უფრო ვეკითხები რაღაცებს, ვიდრე დედაჩემს და მამაჩემს. იციან თუ ახლა გაიგებენ? არა, იციან. არა, ის პრობლემა იციან. არა, ალბათ რა არის, ოჯახი არის დასაყრდენი ადამიანის, როცა უამრავი რაღაცა ხდება. Da, eu roșie de care sâxș, băieți, tot că ora își sâxș și moștul are gurme care sâxș și moștul care iar gîguar, gîguar să îi îmgare moșida, îmi ojăși mișla. Sim și de ce gîguar? Sim și de, răgătă, ho, răgătă dat sudat gîzdob tău suproda, băieți răgătă când tău suprte bie albat, roșie de care sâxș și da, n-am duili și înxte bie, albat e sare cu da zem tavari mi-am gurme. Magram e sare aris marti, eu este tău și tău dar xte, am aștept de bătălie băieți romă de energie rom, sâxli osis care. Arsebo socialuri nihebebi. Svada sva speroši, megobreptan, samsahurši, uchoeptan, televizijaši. Elas, tavisi socialuri nihebebi. Sahširu midihar, i se kargat gicnobe, arcerti nihebebi, argamo ga drebi. Ši šumebi, faktobi. Tam sad smelta nertat, še gilija čamo gido es nihebebi kedelze. Padnogi, ja. Aj. Ძალიან მაინტერესებს საერთოდ გარეგნულად გაქვთ ძალიან კაცრი იმიჯი. მე? კი. ნახეთ, დამაცადეთ ერთი წუთით და მერე. საშინებული ხო? ნახეთ, მე მახსოვს ბატონი გია პირველად რომ მოვიდა ჩვენთან სტუმრად, მაშინ ტელეკომპანიამზე იყო. ძალიან ნერვიულობდი. მართლა გულწრფელად მინდა გითხრათ. Da, ai ეს სიმკაცრე უცბად დაინგრა, იმდენად უშუალო, იმდენად თავისუფალი, თან პარალელურად დირექტორი გახდით სკოლის. Პედაგოგები საერთოდ და დირექტორები მაინც გახდებათ. Შეიძლება მათი სტატუსი ხდება შე. Ხო, შეიძლება. Ოჯახში როგორი ხარ? Экстереოტიპი დირექტორი კაცრი უნდა იყოს საიდანაც. Ოჯახში როგორი ხარ? Რას ხვი? Რა, დირექტორი კაცრი რატო უნდა იყოს? გამაგები. Რატო არ უნდა იყოს გამაგები? აი ამაზე მე ვილაპარაკოთ, მოდი. აი კითხე, აი კითხე. ოჯახში როგორი ხარ? ხო, იმისთვის არ არის კაცრი. დირექტორი კაცრი. ჩემი დირექტორიც იყო ბაბუ. მე რა? თან ბაბუ და თან დირექტორი. დიახ, პათოლოგია. არსებობს ერთ ძველი გამოთქვა რომაელების ნელა იჩქარეო. Სიმკაცრესაც უხდება ეგ ამბა. Სიყვარულით უნდა იმკაცრო და ის სიმკაცრეა კარგი. მომთხოვნელობა კი ეს აუცილებელია. ყველაზე მეტად ვერ ვიტან უპასუხისგებელ ადამიანებს. აი შეიძლება რაღაც შეგეშალოს თქვათ, რაღაცა ისე ვერ გააკეთო, მაგრამ უნდა იყოს გულწრფელი და უნდა იყოს პატიოსანი საქმესთან და მეორე ადამიანთან. თუ ასეა, მაშინ გებატება რაღაცები. Tu ara, tu pasuchis gebelohar, mașin, simcațrețare, da simcațreț. Într-o pasuchi, da agos, adamiana. Și hșirat, guesmis, hove, me vire pasuchis gebelohar, amase. Dragian, da vasi, arpesari, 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 და არტ ფულს არ ტოებ არსად. Და რა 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 პასუხისგებლობა. უბრალოდ ეხა პასუხისგებლობა. იცი რა არის? ადამიანებმა ძალიან კარგად ისწავლეს სიტყვებში ცხოვრება. და მის მნიშვნელობას და აი ლაპარაკიც ისწავლა ზოგიერთ მას ხოთაშები. ისე კარგად ლაპარაკობენ, მეტი აღარ იქნება, მაგრამ რადგინდა ამ სიტყვების მიღმა არის სიცარიელე, ან კიდევ უარესი რამ რის თქმაც არ მინდა ახლა. Ai zahșirat arii, va toghi, arăt cu teha mea, soplu čepionatul mi-a dat paralel ma gamie, doar opt stelebic gamodian, da, ai mevi ce pasul, ce gheb dobas, clubis prezident, ai mevi ce pasul, ce ta nasa grehteba, da, meri ara peri ari treba. Tu sa arișem tvoi biru, kadat gebian, mara e sugeți nasa roici, ori tu tadre da, tad gmuli rua, da, șetah me buli, e se cari, ho, pasul, ce gheb dobis ageba, obiect, mara, ce ia gura, zale, puli ambavia, ho, e se ia, da, clonda. Მაგრამ ჩვენ საუბრობთ რომ ბევრი ჭკვიანური სიტყვა გაჩნდა ჩვენს ლექსიკაში, რომლის მნიშვნელობას ყურადღებას აღარ ვაქცევთ და უბრალოდ კარგად ლაპარაკობთ. ხო თითქოს გამოიფიტა ჩვენი საუბარი. ადამიანების ლექსიკა ძალიან სტანდარტიზებული გახდა და ძალიან დაემსგავსა ერთმანეთს. აი მაგალითად მე რო სადმე NGO-ში რო ვიდივარ, ზუსტად ვიცი რა ტიპის სიტყვებს გავიგონებ იქა. Ra, an ragazzo tu qua ro mostavle tar urtertop ik raslengs movismen eset zalen kargat vitsi kho.
ეგეთი სტანდარტიზებული მეტყველება უკვე ჩვენი ცხოვრების თანამონაწილე გახდა და კი ხანდახან ვინატრებ ხოლმე ისეთ საუბარს აი როგორიც იცოდნენ მაგალითად რეზი თვარაძე მან თამას ჩხენკელმა ჩვენმა გენიოსებმა და ძალიან მაგარმა ხალხმა გული მწყდება ძალიან რო ასეთი ადამიანები რო უფრო და უფრო ცოტანი ხდებიან მაგრამ ძალიან მეიმედება ის რომ ახალი თაობა მოდის ასევე საინტერესო კარგი ახალი თაობა მოდის თუმცა მოდი მანუს კითხოთ აი ხლა ბაბუს ნალაპარაკებში რაღაცა სხვა სენტიმენტი და თითქოს ნოსტალგია გაჩნდა და თითქოს აღარ არის ის რაც იყო თქვენ სრულიად სხვა თაობა ხართ სხვანაირად ფიქრობთ სხვა დიაპაზონი გაქვთ სხვანაირი ლექსიკა გაქვთ როგორ გესმით ერთმანეთის აი ამ ყველაფრის ფონზე როდესაც სხვა ხართ ეგეთი დიდი განსხვავებაა თქო მოგატყობ აი გასაგებია რომ პატარაობა და სხვა თაობა ვართ მაგრამ აი მასეთი დიდი განსხვავება მართლა არ არის ერთმანეთის გადასარევად გვესმის იმიტომ რომ გიას აქ კარგი ერთი თვისება რომ ყველა ასაკის ადამიანთან პოულობს რაღაცა ზღვას და იმის ასაკს უმსგავსდება რა ჩვენ ჯანაც აქ ნამდვილი ადამიანია და იმიტომ ხო შესაბამისად ეს გაუცხოვება მე არ ასე რომ ქონია რომ მე რაღაც ჩვენ არა არც აზრობრივად არც ლექსიკონით ერთ-ერთი არ მოწონს ხოლმე ეს ინგლისურის სიტყვებს თუ გამოვიღენებთ ეს დიდი და არ მოწონს არა ესეთ აი მაგაზე ის თამი და კითხოთ იმ სიტყვებით საუბრობენ იმ ლექსიკით რომელიც დღეს მუშაობს ასე ვთქვა ხო საზოგადოებაში რომელიც დღეს ტრენდი და ეს როგორც წესი ხშირად ხუცველი არ არის ხო მაგრამ გულის ხო არ არის ნახე ფილმებს ხშირად უყურებთ ინგლისურად და ჩვეულებრივი ამბავია რომ გვახსენდება ის სიტყვები ანუ ტრენდულობის გამო ხო მაგრამ იქები ამ გიას არის ის რომ აქ სიტყვებით რომ მიმართო თქვა თან მე ხო გუშინ რომ მე ხო მაგრამ ჩვენ ჩვენი ასაკის ადამიანებთან საუბრობთ რატო ჩვენ რა დაგიშავე ზოგადად იმიტომ რომ თქვენ არ გესმით რო არ მესმის ყველაფერი მესმის მოიცა როგორ არ გასწრდა კარგად და კონფლიქტური და ამიტომ არ მიამციო ყურადღება საერთოდ კონფლიქტური იმას არ ეფლებს ხო მაგრამ ანუ ნახე დამქრაშე გააშეარე მომიწონე იმპლემენტაციის წესით რაღაც ბევრი სიტყვები არის რომელიც შინაარსი ჩვენმა ბევრი მაყურებელმა ჯერ არ იცის სახში იმედია ასე არ საუბრობთ ხო ერთმანეთში უყვები ვინ დამქრაშა ინსპირაცია კი ინსპირაცია ხო აი სიტყვა ფოთაშორის ახლა რა რა კრეატიული ინსპირაცია ძალიან კრეატიული ბძანდებით. არ დამას სპოილერ გუშინოცხა. რაო რაო. არ დამას სპოილერიო. ხო. წაი დაახსენე ახლა. ქართულად როგორ არის? არ დამას სპოილერო. წინასწარ ნუ მომიყვები მაგალითად. ხო, რა ხელა წინადდება და არ დამას სპოილერო. არა, საჭიროა. კაი, დამქრაშე ალბათ ხო ხარ. დამქრაშე მე თვითონ არ მომწონს და შესაბამისად ამაზე არ წამოკვირდი. არა, კარგი. დამქრაშე არის რა. დამქრაშ ვისი ქრაშ მას რაღაც. აბა არის. ანუ ნუ დამქრაშე. ხო, რაღაცა. მე მაგ გაქრაშული შენზე. კარგი. ნუ დამასწრებჯობია დამას სპოილეროს. აი, კარგი, კარგი. დაუბრუნდეთ სახლში. აი რაღაცა ლიდერიცა აქ თითქოს აი ხო მაგონია რომ ორიელი ადამიანი ესია პატარა ესია პატარა ცოტა ფრთხილად უნდა იყო ამასთან ურთიერთობისას არა ეთქობა რაღაცა ისეთია მართლა რომ კარგია სუსკი არა პირიქით კარგია რაღაცები არ მოსწონს ხოლმე ხანდახან და უნდა შეარჩიო ესეთი ქცევა რომელიც ესე იგი მოეწონება ნეტა ესეთი ღიმილით ბრაზდება ხოლმე ნეტა ხო ხო ხანდახან ესეთი ღიმილი იცის რომ ჯობი არ გაიგო ჯობი არ გაიგო ხო ნუ უნდა უცხო კარგი კარგი რა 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 გაბრაზდეს ყველაზე მეტად მეუბნება ხოლმე კარგი კარგი კაი რა გაბრაზდეს ყველაზე მეტად აი რა რაზე შეიძლება გაიღიმო ასე. ბრაზით? ხო. ბრაზით არ ვიღიმე, მე თუ გავბრაზდი, ვერ გამაღიმებს ვერ. კაი, რაზე ბრაზდები? შერამ შეიძლება გამოგიყვანოს წყობიდან. წყობიდან გამომიყვანა მაგალითად გერმანიის ნაკრების წაგება მეორე დღეს. შერამ შე. ხედავშე. უყურე ხარ ახლა? ვაიმე, იმა ჩაი. ესპანეთმა, ეხლა ესპანეთმა და პორტუგალიამ ორივე მაგრამ ვერ გაამტყურებ, იმიტომ რომ გერმანიას იგივეს გააკეთებდა. არ გააკეთებდა. გერმანია შეეძლო ჩაეტოვებინა ესპანეთი და არ გააკეთა. ვერ მოასწრეს. რა ვერ მოასწრეს? გოლები გაიტანეს ზედიზე და რა ვერ მოასწრეს? მე რა მეკვირს, იცი? აი, როგორ გიამეკვირს. ესე იგი, ახლა უსმენ და გონია რომ იმ საუბრებს ესწრებოდა ორივე, რომლებიც მიდიოდა ძალიან დიკულოარ. აი მაგალითად ხანდახან ვამბობ, რომ არ მიყვარს ხოლმე პოლიტიკაზე ლაპარაკი. იმიტომ კი არა, რომ არ მაინტერესებს. იმიტომ რომ ძალიან დიდი ინფორმაცია უნდა კონდეს, რომ სერიოზულად და მართებულად ილაპარაკო პოლიტიკაზე. ნუ ჩვენთან ხო ყველამ ყველაფერი იცის, ფეხბურთით დაწყებული განათლებით გაგრძელებული და პოლიტიკით დასრულებული თუ კიდე გაგრძელებულია რა. ადამიანებს ესე იგი როგორი თვითრწმენა აქვთ, როგორი თვითშეფასება აქვთ.
ეს პირდაპირ მაოცებს და აღმაფრთოვანებს. ჩემი სალამი სულ ყველას ვინც ასე ფიქრობს. რა იძლევა ამის საფუძველს, რომ ადამიანები გავხდით აი რაღაცა ყოვლისმცოდნეები, ექსპერტები, ასე თამამად შეგვიძლია ადამიანი მაგალითად გავასამართლოთ. ინგლისური და კახური, რომელიც კახური, კახური. კახურს ვერ ვიტყვი, მაგრამ გრძელი ზმნის წედით იწყება უბრალოდ. გასაგებია. თოლი ზმნის წედით. ნუ დაგვავიწყდება, ჩვენ ოჯახში ვართ. Patonul gira, oja, monica, rogori hart sacsi. Es meu da mau. Ho ho, aragel patonul gira. Nu am văzut asta, ma da da. Vinoare. Imediat Imediat მუშაობს იქა, ცხოვრობს იქა. ხო და ხანდახან გამომძახებს ხოლმე Facebook-ით, რომ რა შევი მოდი ჩაი გაცი. ხო ზუსტად. ხო მაგარი წერება. მაგრამ ესე მე ძალიან მომწონს ერთი ამბავი, რომ რაც გინდა ხდებოდეს, არსებობს ჩვენთან ოჯახში არსებობს იუმორის მაშველი რგოლი, ასე ვთქვათ. Xandakhan ekhla nu ojakhia da xandakhan ragatsebi ar gokzons khobe magram mere khan mevekitsxebi khanis ro raze raze kamatobt akha chven da nu gavighimebs da vagzelebt tskhovrebas mere ai kha rogar aris bet zustad izema krai dilit chveri isitqeba rame karkso vipovi tup egrevi mesedji tugzavni is nakhavs ikidan gaitsires ragatsa gamova da mere laparako ara ragatsa khala sakhshi faktobrad ertsatsolshi zokhar chven mes marto khoro beules da chven tsese va khra tse sheseli bavshebi tavistis arian kargat da Cargi sari, zan, de ce ești cât să alinem magar cât să dăm? Ce de erti zan? Tu mei ce da tu magar zic cât să? Ram, ram inde. Cubo, ești orni. Cubo, ar cubo. Sugerez განსხვავებული აზრები გვაქვს ხოლმე და ნუ მე მაგრად მეზარება არგუმენტირება ჩემი აზრის, იმიტომ რომ ყველგან ამიტომ არ დაკავებული და ხა სახლში ძრო. Ბატონო, მეორე ტელევიზორი არა, გაქვთ პრაქტიკა. ის შველის, ის შველის ხო. ის არის, ესე იგი, უნდა გადართო, სხვაგან უნდა იყო და ეს კონფლიქტები მე აღარ არის ხოლმე. Ახლა რო გითხრათ რომ მუდმივად ამით ვარ დაკავებული არ ხანდახან ხანდახან უღემით ხოლმე მე მაინც მინდა ვკითხო როგორია ბატონი გია სახლში სახლში ან შენ მოყევი აი შენი შენ შენი დანახული მოყევი და შენი დრო იცი რომ კაცო საერთოდ არ არის და ეს იუმორის ხსნობა აქვს მართლა მაგარი და თან ეს ანეკდოტების მთელი დასტა გვაქვს და ყოველ წინადადებაზე ახალახალი ახსენება და სულ ღიმილს ისილში ვართ მართლა მისი გაბრაზება ერთადერთხელ მახსოვს ზუსტად, იმიტომ რომ ეზოდან არავდიოდი და მახსოვს რომ მან მეჩხუბა, მაგრამ მე რე გამოსასწორებელი ამბავი აქვს ხოლმე რომ მეორე დღეს საღესას მიყიდის და გავაბათიათ ხოლმე სადმე ერთად მივიდიო. Კამათით და ჩხუბით ცხოვრობ. თვითონ ბრაზდება, მე რე თვითონ გიყიდა რაღა. არა, შენ გიყიდა და მე რე შენი შემომცა, მე რე მეწინა და მე რე გოლია და წესები. მაგრამ გოლია წყობილია. არა, არა, წუხები ბატონო გია იმ ჩხუბში. მნიშვნელობა არ აქვს, ვინ ბრაზდება ჩვენთან, ჩვენ ორში, მაგრამ ეს არა გარანერი მნიშვნელობა, დამნაშავე ყოველთვის მე ვარ. ხო და ნუ მე უნდა შეურიგდე მე რე ესე, ამას ვარ. და ისე გაწუხებთ ხოლმე თუ ეჩხუბეთ. შინაგანად გი. როგორ არ მაწუხებს ახლა ამაზე მეტად არავინ არ მიყვარს მე. ეს და ნატი, ჩემი მეორე შვილი, შვილი, მეორეც არის და პირველიც ისა და ორივე პირველები არიან, გიждდები ამაზე და ვაფრენ ამაზე, რასაკვირველია. ოღონდ აქედან გამომდინარე მინდა რომ ესენი ყოველ მეორე დღეს უკეთესები იყვნენ და რაღაცებს ბევრს თხოვ ხოლმე, მე მგონი ხანდახან.
Magram imediat ro storat esmit. Iche nept maga sa ira se xabatul magiab tu ca gijde bimat se zalian mi coarsi sini. Iche nept am as. Da mi-am interesat ai zili tadi mot xone birar. Iche nept brasilul. Sa nu tu tudat tu iche nept am as mai gata. Ha, ce tu scarga tanu. Ese martla ro pa brodis tu xabat xone. Iche nept am dit si carus tam as tu iche nept. Iche nept am brodis tu xabat xone. Ai tu fana ira dogor gitra. Sarge blob si carul tam as gata. Schengen nasoale mișel. Sărge blocți. Mă vedeți o restituită. Vei, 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 Rame, an sâcă halte eli modis, an răgat să obrol dar apere ar modis da umize zot cheil, răgat smogin des adamii ans ho. Art certi dar art meori, ai vambo pese sâjarot, arăz dros ar apere ar mogt hoven ho. Bolo dros tata vastavle amas. Hoda, is meore ara, is ara. Hata mângi, tavidan vei asa astavle, tru ara peri ar moet hoa cubrot, ase tebi gacin, ne imtru. Mema, kerti principi, nanu kada, mida gagiziaro tahla subolas. Cit, siquarulus, badeps da amartleps gide, cis. Roisat, meore adamian tan urtiertobashi, shen, shen taus, stov, elapers. Da imas aravel debuleb araprit. Mă gândesc că argi recepte, sigurul șenarciune, aris es, rogorski, itzke, pragața zedemet, mumtchovnelo basro, ai merom ihuarhar, ami sanatsul, ce nase unda moikce, es clav, sigurul sadsta nebismir urtiertovas. Mă gândesc că ahzudasis, da lehširat goeugnebiaro, ahzarde șenitavida, amit gaizrdeba, șenim, omoli taubahom, Mazdeanebi, gahsot, mazdeanebi. Șușarnicii sunt sami bine. Mazdeanebi, ehla, ragit, hrat, ehla, aihane, mazdeanebi, algopiluar, magram, da, șeile barcui, hoi se mog, da, magram. Ehirti, kargi, praza, actimat, romelic, me momcons. Hoela religia șia, ragat, iseti, romelic, atse srgeps, adamian tașoris, urtiertovas. Aimat, când ate geti principi, ketili pikri, ketili sitwa, dacă etili sacme. Ai zacvene, mi-e o resta, i-a colas gai mastele bluba. Da, avem goni șansa garutoips, Adam Iasro, sudi gai pe plus angajat. Etili, ma dar e gut felul, ba, ho, clianul bași. Aude, ba, e ca imi strasu ca ticis, manu, ho, da, este turtirtul bactu, e organul dat hdeba, ba, tu scuze, zis la paragon, ho, e soca, șen, șen, tau, tam, artali, ha, șen, tau, tam, gut felul, harda. Amas, ეს ჩანს უკვე შენს გარემოცვაში, ხო? Ალბათ ავტომატურად ეს დიდი ნავიგაცია არის, იცი რა არის დიმა, ჩვენი სწავლება არის რჩევა. Აი ხანდახან ვეტყვი მაგალითად, რომ აი რაღაცა ეს კაიწიგნი წავიკითხე ერთი, ხო არ დაგაინტერესებს შენს, ხო? ან და რაღაცა ფილმს ნახავს ეს და გაომიგზავნის ხოლმე, რომ ლინკს, რომ აი აბა ნახე ერთი რა აზრის ახარ ამაზე. Სწავლება და სწავლა არის ძალიან ესეთი ორმხრივი პროცესი. Rad smet ce bi mostaule biscan, peuriram miscaule, ce bi schoreba și sigete imat indenida meț, da, ce în sucolas. Arnahuli profesia e sara, ai olaze rișnelovani, merom kithoska. Merom kithoska. Și rad smet cum sro, vercerti politicosi, vercerti, ardai cu ehnose saravin, ver ahten, si se gavlenas, i se verzemok medeps. Sazogadoebaze, da, da, mi-am zis, rogorț, mastaulebi. Ne maxoșe, mastaulebi, ramdeni me cat stau asahele, pa i mamu ca oči gava mastaulebi, magalitat, scolași, merot, ghes, pilologiar, mesi dam sahoreba, didebuli adamianihu, rezo, siradze, čem tu si udzurpase si cat si, da, rezi, tuaradze, romeli, ceganac, stau asahele. I se nimeni upleba s armom ceme, rod, alianac, romovin domoro, Sudat movicțe. Am zis imediat max, o să mă întreb, mera sa zgurdzunop, imati șemhedoare, da, ce mi-s, da, mama ce mi-s, gam hseneveli, da, ce mi-s, șuile, șuile, vestina, șe, pasuhul zgebeli, mi-ar șemidzile, ro, e se movicțe, ro, e se nișe varcuino.
გარდაცვლილებიც და ცოცხლებიც. Ise batonogia Shalva Amunashvili pirlat rom gavitsani mis lektsias davestari da qvelze mnishnolovani rats damrcha misgan im dges aris ndoba და დაშტრიხვას ეძახის და მოყვა თავის ისტორია მე ძალიან ისეთი ცუდი მოსწავლე ვიყავიო ვაცდენდი არ მეცადინეოდი აფსარ ვაკეთებ და ჩემ პედაგოგმა ერთხელ დამიბარაო თვალებში ჩამხედაო და დიდი პაუზის შემდეგ მითხრაო შალვა შენ როგორი პოეტური თვალები გაქო და სწორედ ეს სიტყვები იყო გარდამტეხიო დავიჯერეო რომ პოეტური ვარო ანუ ნდობა და ეს დაშტრიხვა როგორც ბატონი შალვა ამბობს აღმოჩნდა ჩემთვის ყველაზე კარგი რამაც რეალურად მე შემცვალაო თქვენ ხმარობთ ესეთ პოზიტიურ არ ვიცი დაშტრიხვებს ან ნდობას უფრო მეტად პასუხისგებლობას აგრძნობინებთ ბავშვებს ან ოჯახის წევრებს რომ მათ რეალურად სხვანაირად დაინახონ თავისი თავი თქვენმა სიტყვებმა ახლა ერთი ასეთი ამბავი გამახსენა ჩემთვის ძალიან ძვირფასი მასწავლებელი რა არის ამ ამბიდან შეიტყობს კაცი სხვა ამბებიდანაც მოკლედ სკოლაში ვიღაცა მიქურდა ვიღაცა მეორეს რაღაცა ამოაცალა ჯიბიდან და ოღონდ გარეთ არავინ გასულა და მასწავლებელმა ჩაამწკრივა ეს ბავშვები უთხრა რომ ყველა თვალები დახუჭეთ მეც დავხუჭავ თვალებს და მომეცით ის რაც ვიღაცამ წაიღო ახლა თუ არა და მე თვითონ მოვძებნი თქვენს ჯიბეებშიო ეს თლად პედაგოგიური არ არის მაგრამ თვალები დახუჭული როცა კიდე არ აუშავს და მოკლედ წლების შემდეგ ერთი კაცი იხსენებდა რომ მე ძალიან მადლობელი ვარო თქვენიო ჩემს ჯიბეში თქვენ ჩაყავეთ ხელი და ამოიღეთ ის რაც მე მოვიპარე მაშინ და არ თქვითო ეს არ გამოაცხადეთო და მადლობელი ვარო თქვენი ამიტომ მეც ახლა გავიგეო უთხრა მასწავლებელმა ამიტომ მეც დახუჭული მქონდა თვალები ვაიმე რა გარია რა ეთა ხო იცით რა არის ამ პროფესიაში ისეთი რაღაცები ხდება არც ერთი წიგნი არ ეყოფა მაგის აღწერას აი ამონაშვილი ახსენეთ თქვენ ბატონი შალო საფათაშორის ამას წინათ დამირეკა და მითხრა რომ кайხანია ჩვენ ერთმანეთს არ გვინახავსო და რაცა კარგი ცენტრი გავაკეთე და მოდი არ გაინტერესებსო რომ ნახო და აი ხლა იქით შაბათს უნდა ვესტუმრო ერთი და ავიხსენებთ ძველ ამბებს. ან იქნებ ვილაპარაკებთ ახალ ამბებზეც. მე მოხიბლული ვარ იმით რომ ბატონი შალვა უკვე საკმაოდ ხანდაზმული ადამიანია, მაგრამ ეგეთი ცოცხალი ადამიანია და ენერგიული ადამიანია და კიდევ ფიქრობს მომავალზე და ყველას აძლევს იმეც რომ მეორე დღე გათენდება. ხო, ისე ყველაზე დიდი გარდატეხა ჩემში ბატონო შალვა მოახსენა და მან ეს ახლა რა შეიძლება. გადაცემა დროზე თუ არ დამთავრდა ახლა ეს რა შეიძლება. თელი თელი ყურადღება თქვენ გათმო. მანო, მანოს კითხოთ ოჯახში თუ გაქვთ რაღაც ესეთი განსაკუთრებული ტრადიცია, რომელსაც არ ღალატობთ და ყოველთვის ანუ ეს ტრადიცია არის და არ არღვევთ და არ არღვევთ. ახალი წელი 1 იანვარს ხვდებით ყოველთვის ერთად. ხო, სახლში 31-ში და მე ბაბუსთან და ბებოსთან მივდივართ ხოლმე 1 იანვარს. მოყევი ბებიას როგორ ეხმარები ნაძვის ხის აწყობაში. აა ტრადიცია ნაძვის ესაა ჩვენი ტრადიცია. აი რა კარგად გახსენდა. კი ბებოსთან ერთად ვაწყობ ხოლმე ნაძვს. საერთოდ ოჯახში ყველას ნაძვს მე ვაწყობ, იმიტომ რომ ეს ჩემი. მე იყარს თუ ესე გიჟდე. ხთაცილად უბრალოდ. იცი როგორ მიყვარს ხოლმე. შემიძლია თუ გინდა მოგეხმაროთ ოჯახში ნაძვით რა. დაგადგმევინოთ, ოღონდ მხოლოდ მორთვა კი არა, გამოვიტანოთ. აი ეს პროცესი ჩემთვის არის საოცრება. ცნობილი გრინჩი. მე შარსანდელი მიდგა. ამატებთ ამატებთ რაღაცებს ყოველ წელს. ამა მე ბებოს ეს გვაქვს ტრადიციად გი ეს ამ დროს ერთი რამე ევალება მხოლოდ რომ თავისი ბარათი ნახოს და ჩინი ჩვენზე რა უკვე რომ მივდივართ ხოლმე ყიდულობთ ახალ ოჯახში შენი სამსახური და შენი ბარათი ხომ გაქვს უკვე მაინც გიას თხოვ ბარათს ტრადიცია ეს მე არ ვიცი ეს მე არ ვიცი ეს მანანაში გავა მანანას გავლით მედის ხოლმე ამ ხოდა ვრთავთ ხოლმე ერთად ნაცა გია შე აი ყველაზე მაგარი მომენტი ჩვენ თელი დღის განმავლობაში ვიწვალებთ ავაწყობთ და გია შემოდის და ორს ძალიან ლამაზია და გაბა რა მაინტერესებს იცი ქალბატონი მანანა გაძლევს თუ არა შენიშნებს მანანა ხო მანანა არა კიო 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 ბატონო და თუ იცი ეხლა რო გვიყურებს რა საინტერესოა რას გეტყვის იცი რა ბაბუ შენ უფრო მაძლევ შენ შეშვს ვიდრე მანანა მანანა ნაკლებად მანანა თვალისი მანანა ალბათ ეხლა ესეთი რამეს ხა შენ რა თქვი რა არ მაძლევ შენიშნებს ეს ალბათ ეს
Gigimit, să avem aze sau brisas. Real, cu echele este tiro, imasurul meu. Modi, sigur, nu e. Atale, atale, atale. Sfata și oris, este ucnauri amba, iar me, rogor, cu echele este. Mă grab, banana, mă uitați. Marfa? Ki. Iți era la mazie. Ogont, asete amba, e coro, este gdaba de bistreze, e cu tasul, e cu tasul, e cu tasul, e cu Da, este mega vorbit, ho, tau s-ar da nebebne, nahla, da, mi to same e moitat. Am cam la și ari, ho, adgili, medzi lui ceau džeki, ce mi adgili ca. Ho, da, roți au edit, es maspinzel, pot și ți au edit, rata vorbit. Da, am și șorez. Am și șorez, ja, ba, da, es maspinzel, dar ce am, a, gimitor, verce eti, da, vreau da, sam moita batare, vreau da, titul. Ho, da, Roți au edit, gagiș, da, es mama mi-a sirus, da, ce mi-a sirus. Ai văzut că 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 ai Nu, arsuma gisoba, arsuma gisoba. Ho, eu nu ba hol, mero ai mașină, arunda țamosul i cavio mero. Titko, tu tot țamul da. Kia. Ai ca șerno da izaho reclamă da țavidet. An șen da izaho. Mădloba utkhat amadamiere, chven stumrebi ro iqre, zalian zalian didi mădloba, zalian vise. Saire tarvida, tarvida. Namdilo zalian chkara gavida dro da, ratkomunda reklamis shemdeg dagibrundebit da kia iqvis reklamas. Kia. Reclama! Clapi, Gaia, clapi! Ჩვენი ოჯახი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, როგორც ხედავთ, არაჩვეულებრივი სტუმრები ყავს უკვე. ირაკლი მაისურაძე, ტელეწამყვანი, ირაკლი ხრიკაძე, მსახიობი და პროდიუსერი და ნოდიკო ტატიშვილი მომღერალი. Me ეჭვიც არ მეპარება, რომ თქვენ ხართ პროფესიონალები თქვენ საქმეში. Თუმცა ხმები დადის, რომ სამზარეულოშიც კარგად გეხერხებათ ბზრიალტრიანი. Ეს გარეთია, ამისა, რა თქმა უნდა. Ეს მოსაზრება არსებობს, რომ სამზარეულოში კაცები ბევრად უფრო გემბრიელად აკეთებენ საჭმელებსო. Რა აზრის ხართ ამაზე? Მოდი დავით, აი ხე, ხელი ნოდიკოსკენ გამოვიშვირე, დაიწყე, ხა. Ხოიცი რა, არ არის ეს აზრი, ესე იგი. Studiari arari, ნამდვილად nu ce ოჯახში მაგალითად დედა ფანტასტიკური კულინარია. Არაჩვეულებრივ კერძებს ამზადებს, აი მართლა რაღაცებს იგონებს და თუ კი რაიმე არხი არსებობს სოფლიო მასშტაბით კულინარიასთან დაკავშირებული, ყველაფერს უყურებს, ალბათ ერთდროულად გადართავს, გადმორთავს რაღაცებს, სწავლობს და მერე აკეთებს და აოცებს სტუმრებს. Мамას რაც შეეხება, мамას ბადალი არ ყავს ხორცის კერძებთან მიმართვის კერძებს აკეთებს, ისე აკეთებს, რომ აი შეიძლება ვერ გაჩერდეთ. Ანუ დედა რამდენი არ უნდა ისწავლოს, ისწავლოს მამაზე კარგად ვერ გააკეთებს. Დედასაც არაჩულიობრივი ხელია, რომ ეს ხორცი მამა იგებს. ვის გავხარ? ორივეს. Ორივეს, ესე იგი ჯობდი ორივეს. Ხო, მე რაღაცა ეს კომბინაცია გამოვედი დედისგანაც რაღაცები მაგრამ. Პარკებიც ამოიღე ორივე. Სახში თუ ჩხუბობთ ხოლმე. Ჯერ ადრე იყო ეს, ადრე იყო ეს კითხვა. Კი არა, რაღაც ყამოთოთ კი. Იცი რა მაინტერესებს? Кай ხელი აქვს. Кай ხელი აქვს სტეფკარის, ვიცი? Აი, кай ხელი აქვს, რას ნიშნავს? Აი, როგორ გონა? Да, ман, ენა, кай ენა უნდა კონდეს და რეცეპტორები, რომ გემოიგრძნო შეზავების დროს. მაგრამ თუ ხელი კარგია, არა, ხელი არა, ეს ხელი უხერხულია, ენაზე რომ. Თუ გემოები გახსნა. Kai ena, izeti. Da, David, ce ahlebis, zebna, da. Da, mango, avocado, quinoa, ciocanciuli, haciapuri, romi, doam, hela, isa. Egal, egal, egal. Rama interesează. Ce e, mă rog, cu un ghid hrat, rom, ce o naši momate bule bih
ხარტეს ბულინგია თუ არა. კი. ნოდი კაზო ვერ ვიტყვი რომ მომა. აშენ ესე მიგეთქვი რომ შენ დაბალი ხარ. არა ხო? მაგრამ ირაკლის აქვს მიზეზი წონაში მომატების, იმიტომ რომ ცოტა შეუძლოთ ვიყავ, მაგრამ სამზარეულო რომ მიყვარს, იმიტომაც ახლა. ხო და მართლა კაცები ბევრად კარგები ხართ ვიდრე ქალები სამზარეულოში. Tu გამოდგა კარგია, მოდი ესე ვთქვა. Tu გამოდგა კარგია. Tu არა, იცი რა არის? ქალი კაცი აქ განსხვავება არაფერი არა. უნდა გიყვარდეს რასაც აკეთებ. ნებისმიერი მიმართულებით ეს სამზარეულოა, მეზოში გახვალ, მიწას მოვლი, სახლს კედელს გააკეთებ, ლურსმნის ჩაჭედებაც უნდა მოგწონდეს, რომ კარგად გამოდგა. ხო, მაგრამ შეიძლება გჭირდებოდეს, გჭირდება თორემ მოწონდება. არა, როცა გჭირდება მარტო ერბუკერს ხსნა. არა, როცა მოწონდეს ყველაფერი. მთელი ჩემი თავარი მუღამია რომ ერთი დარტყმი ჩავსვა რა და ეგეც კარგი პროცესია ბეტონის კედელთან მიიყვანდა მაგრამ ბეტონის ლურსმნის ჩაჭედებაზე საუბრობ ბოლოს გავაკეთე რაც არ მქონდა გაკეთებული ხარჩონი გზიანი გამოგივიდა მაგდამ რა პროგორმი ნუ ორ დღეში დღენახევარში საჭმელი დიდი ქვაბი დიდი ქვაბი რიკო შენ გააკეთე რაღაცა კინოა შენჩი სიჩაპანიანი ხო კინოა ავოკადოთი ბალზამიკოთი ეგეთიკოთი და პაკულიკოთი და კი ვა მე გავაკეთე და ნოდი შენ ნოდი კუბრა გააკეთე მე გუშინ ამეტი გავაკეთე მაგრამ ეს არ მაქვს თუ არავის თუ არ ეთქვა ნიუზიანი ხარჩო გააკეთე და მე წინა გაზაფხულზე გავაკეთე ჩაკაფული წინა გაზაფხულზე გააკეთე რა გამივიდა გავაკეთე ჩაკაფული და მე მეზობლებს დაურიგე ეს ყველაფერი და მართლა ყველა ხტოვანდა ნუ მეთან ხტოვანდი თანდაბლობის გარეშე არ მეგონა ეგეთი გემბრიელი თუ გამოვიდოდა რა წავედი კარგი ხორცი ვიყიდე ხბოს ხორცი ოღონ და ნუ ყველაფერი სპატაშორის მესანი ჩემთან ერთად მედანესთან წავა ორი ხო ორი მჭამელი ხო ცხვით ვერ ხო და მოკლედ მიანგის ტყავი რო გაცვია ძალიან გემბრიელი გამოვიდა დედას გეფიცები თორ ჩაკაფული ითვლება ყველაზე რთულ კერძად ყველაზე გემბრიელ კერძად და თუ გამოუვიდა ესე იგი მაგარი კულინარია შენ საჭმელებს აღარ ილაპარაკებ არა ერთი რა შეკითხავ ცი პირველად გახსოვთ არ მალაპარაკებს პირველად როდის გააკეთე არც მე არ მალაპარაკებს აი რა გააკეთეთ გახსოვთ პირველად მე კი კვერცხი შევიწვი ვიყავი ან 6 ან 7 წლის არა ყოჩახ ძალიან აი ეს ერთხელ რომ დასვი რომ გაიგერაკები და ჩიც ეგრე აკეთებს ყველაფერს დაჭი არის 9 წლის და არ მაღვიძებს დილით თვითონ მოიმზადებს თავის რძიან ფაფას ბანანიანს და შოკოლადიანს მერე მეც შეიძლება ყიყლიყოებს მომიმზადებს გენეტიკურად დაყვა ნიჭები როდის აღარ მეგონი არ აქვს გურადგება ზედა იძულებული რუსკა მაცივა იცი სანარი და გაზი იცი რუსკა ფლისტავს არ აშნო კონდეს აქ რაღაცები რომ აინთება აქ ინთება მე აბა დაირეგულირებს შენის და არეგულირებს რა და ირე დაგვალაპარაკე არა და დავარეგულირე ერთი რამე მინდა გითხრა თქვენ როგორ აუდი შეგიძლიათ. როდის აღმოაჩინეთ? რომ გახსა ეს ნიჭი, საჭმლის კეთების ნიჭი. როდის აღმოაჩინეთ? მარტო როდავში პირველად სახლში. მარტო ეგ არის მარტო სახლში. შენ მე სკოლის პერიოდში ვიყავი ალბათ მე-4 კლასში სახლში მახსოვს მოვედი, ხახვი გავრეცხე, დავჭერი, ესე იგი მოუშუშე. ზემოდან ტომატის პასტა დავადე. კი და კვერცხი მოვასხი. მე გადმოვატრიალე ეს კვერცხი გამოვიდა ისეთი გემრიელი რაღაცა ომლეტის მაგვარი შეჭამანდი, რომ მოკლედ მეც მომეწონა ძალიან. ხო რაღაცა მაგდაგვარი. სუნელები უნდა. მომისარა კინძი უნდა. ხო კინძი არ. კინძი არ მოერნა და სუნელები. მაგაზე არ ძალიან მშიოდა მახსოვს და მე ნუ ეს მაგარ ხინკალს აკეთებს. მე გასწავლი თქვენ მოყოლითვისი. მე გასწავლი თქვენ საოცარ რამეს. ეს არის შემწვარი ბოლოკი, მოთუშული უკვე. დაიწყო ახლა რაღაც უცნაური ისტორიების მოყოლა და საოცარსო და ეგრე ყובה. კიდე ყურადღებას გადმოიტანა თავისთავად. სასარგებლოა და მთავარი. როგორ უნდა შეწვა შამპუზე? საჭმლის მონელებას უწყობს ხელს და გახდომისთვის არის ზედ. დაყურებლებო დიდ რეაქციებს ყურადღებას ახლა ჯაჯანიძის შეხება. ბოლოკი არის აუცილებლად გადაგიხდი სამაგიეროს. ჩაკაფულითაც ძალიან კარგად ხდები. ზოგადად ბოლოკს დაბობენ, ეს არის მშრალი ბორჯომიო და ბევრ დისკომფორტს იწვევს, ამიტომ. კია ბოლოკი შამპუზეზე ბოლოკი. კარგი. დისკომფორტს იწვევს, რომ იწოდე. ნუ სხვაობა, გათლილი ბოლოკი თუ გაუთლელი. ვერ გავიგე, იმიტომ რომ ყველა ლაპარაკი. უნდა გავხალო. ნუ იმეორე ფულში რასაც ამბობენ შენც კი. კი, აუცილებლად ვამარინადებ თუ პირდაპირ. არა, გათლი და ისე დაჭრი. ხრი კარგია. ფუქსავატობისგან გვიბიძგებს აყელა კულინარ. არა, ფაქტია რომ სამივეს ეს უნარი, სამივე აღმოაჩენეს ეს უნარი, მაშინ როცა ძალიან მოშივდა და სახში არავინ არ იყო. გეტყობათ ლოყებს. ყველაზე რთული კერძი. ძალიან პატარაობიდან. შენ გაჩნდი პირდაპირ კულინარი. არა მგონია, მაგრამ
Nu, mera saidan visaule, de ce mi, hoierta de ce, Carlio Jacci, mama ce mi, ce mi, ce mi, ce mi, ce ce mi, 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 Marto de ce mi am zădat, am colapsat, dar nu solidarul bizgrznob am condarogamem de uceu, dar su vige ki ucureb dida tortina, gake te bulimi, tormet cu erțhiani, Rețete, gâcuri, rețete, rețete, Nahet sot amuri mareli chakare, ira ragat se pese masauli da. Xoda, argat vistauli tro recepti te se ati te xud kmeti gramam bitu. Razrus versas kvar. Agar mem kami martlavi mashru kardan imsaru mechimizli ragat se vizk eteva. Zalian mane biureben chemeb. Mire ka osteda meu ne barat da ka xodro tu xalro ta iqo shentan sal. Shita ikhaim kish chau kote katmiz bulioni. Kipas. Au zal momin da osib tsunian imtor am konda. Nacami, albat zailen didi xani da, mai ești mane biure bengar cu uți vat magram, anu art mșeriu cu tebi sâxș, suvara permomitan. Arăzdo sarom știu de vădă, scoate șoris, cahoch bilit gava câte cât mici, ce mi-e chelit tăcam, mă vede cargi da, tunia nepsat sva câte, xorți splau sva câte, brinjit, da, muclet. Om știu de arabi ce mi-e da, câte vreau să vreau să vreau. Ce mi-e cu atot hertel rame, da, dacă pati jo, ce mi-e plan, ce mi-e zgare, mă mzade bu, așa. Argata zedmitevit cu care ascultau pe tine odi când ai mala. Samari se burese cum e unda iros. I care unda mumecaros, ori metris radius. Tan merom șia da miu divarsați. I care au isarva câte bine pară pe la mem șia da vin mem gaa câte tos. Dizet vergam. E greșe dare. Auzile bol. Samzare unda damit mon teritoria da ai mere. Tauze vigre pe la pește mere asupta. Mere asupta. Atcma unda. Mă arvicot, da, subtava, da, nu, ce mi-e Magda, zimele, mere, mere, mima chuiesta, s-a bolodjam și ehla, i se va nu, mă va subtava. A fost chel și ruga, mă știu, da, Magda, da, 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 Că ce-mi tam sanam, ce-mi tam schorod, nici nu ce-o lui, a vrut teta, rosa, ca e teps. Poate și vorbiți, mama. Dar vei da in ahaut, a binzure bul teritoria. Ai rost să mă vache te frame, nu ix sa sau treba te ma. Dar vine la gepșen, vei. M-am dat metuita. Dar cam, tan, ciucii ande, ba, pola pe tam stilul pro gauț mindo, imitoroi, si kida mi ce-o lui, va rote, da, supar si sub tave, da, cu ea mi-o ragat, certe scheda, sudat, te ba roda, binzur, da, ragat, smoglet, magra, mains, mains. Hola, ze kaira. Sunt nili. Da, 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 da
Ne vici cartofi. Moglet, compostul sunteți unde băgați? Dacă colas, ertnari, ingrediente. Pentru vinț, colas este strafat găcat. Pentru amam pavst, colas este subțat. Chutzut gazleut. Ies avadis neilec. Mătoria. Compostul să știți asta, atât o să știți. Nici să nu te tra. Da, kilep și da chai, toți rătăciți. Nu lași un așa. Acum am văzut ce s-a mașinat. Colas ingrediente, iar arișat realură ce de băgat. Irakli dizaineri copii, da. Da. E saris ce mi? Fali jamsu. Irakli dasula. Ara, dasula. Tavsahuri arak. Tavsahuri. A, tavsahuri. Argua. Nu tu amat dasula, nu tu amat dasula. Ama dasula ramdeni khani. Ne, ramdeni. Mir, tu itkac bea. Ne, ramdeni. Ne, ramdeni. Ne, ramdeni. Kurevi. Urcui. Aha, sami vesim Sai, sabieni, se cheamă usotana. Nu, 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 Bravo, ce? Ai, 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 ai,
Ogond, nahet, esaris, nadzvis muraba, nadzvis mtverit, samkurnalo da saotsari. Nahet, gadaseba iqo dziritadat akcenti qopiliqo tkveze. Tkve rogori kulinarebi khart, magram iman moitana muraba. Iman moitana gadzvis. Gamoixedet qvelan gamoixedet. Moitsa, argalet komzebi. Odiko, sheni klipi rodis ikneba mzad. Zustat orkvirashi, zustat orkvirashi. Yay! Jack, tower, tower, Jack, Modiak. Erti, ori da sam. Ahlaki moemzate, da. Ai ghet comzebi. Formovica moemzate. Mi magazia alergia, mat martla. Nadze! Mețu, erșe, ucam, jazzo, zar, ucam, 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 Vinci, ce am acvela gabednier, da? Am asta, Ui, tu ai scăzut, asta e țara, că te-ai primit, omul, umbrau, ar șebede. Ne mai pot să-l spun. Sami este tiragat sa. Pahla, varum, ești asta, ce mi-a spus, zalian, magazda. Umbrau, dar vedau, ecala, da, prasi, da, zmarul, nu-i zic, romesc, de ida ce mi-a, că te-ai zalian, magazda, umbrau, prasi, pahla. Aru vedau, da, ima svergava, că te-ai prasat, se sedne, că te-ai vedau. Dar ce s-a gătit? Da, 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 dar ce s-a Gozinat, ce? Sati. Sati. Gozinat, ce? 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 Magram arvar givar samzareoloshi vaghiarep, magram triali miqvars. Es zegli darcheba chventa sami kulinari zegli khalo sakhelit, ai? No. Khoda. Da, ekhla chven movidat ro, gavidet gia gaitsie genasale, ekhla movidat ro chven reklamaze gavidet, bichebs didi madloba. Წარმოთქვით გისურვებთ ახალი კერდები და კინოა და დაკლება და მომატებაც და როცა გესია მონებაც მეკლამა. ხოჭა გია. Chemi suli da chemi guli kha Tvali sinat mesi haruli kha Chemi
ჩემი ნანა ტრისი ვარული ხარ შენ ჩემი დურდა გაზაფხული ხარ თუმცა შორს ახარ სუვენატრები მაინც შენ ჩემი სიყვარული ხარ ჩემი ხაღრინო ხაგი საწამლავი ხარ ქუსას როდესაც მოგრუბლული ხარ Ko skarbukši da karguli ha, šener tader ti si varuli ha. Šori, šori t na tobici smars glavi ha. Kursas rodesac mogru gluli ha. Titko skarbukši da karguli ha, šener tader ti si varuli ha. ქართველიშვილები, თქვენს გვიღერებთ გადაცემის ბოლოს, ხო? აუცილებლად. დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. მოგესალმები. შანს არ ვუშვებ ხელიდან, რომ ჩემი პატივისცემა არ დავაფიქსირო. და დიდი მადლობა მიხარია, რომ მეორედ ხარ უკვე ჩვენი სტუმარი, ამ შემთხვევაში არა შულთან, არამედ არაჩვეულებრივ დაძმასთან ერთად. მომღერალი ოჯახები, ხო? რაღაცა რთულია თუ მარტივია, როცა სახლში ყველა მღერით ერთად და ჩამოყალიბდი ხოლმე. მეგონი ძალიან კარგია. კი, კარგია რა თქმა უნდა, მაგრამ ცოტა ეგარ ხშირად არ გვიწევს ესე სახალხო სიმღერა და სახლში რა ისე შინაურულად კი. ვერი ვარ. და ვინ არის თქვენში მთავარი, ვინც გადაწყვეტილებას იღებს რა იმღეროთ, როგორ იმღეროთ, ხმა, თქვათ, ჰარმონია როგორ დააწყოთ, ვინ არის დირიჟორი? ჩვენ ამ შემთხვევაში ხა, რა ვიცი, ხან მე და ხან ვასკა. მართლა? რთულია საკმაოდ ლილკოსთან ესეთ ურთიერთობა ვინ გადაწყვეტს ვინ იქნება ხო მაგრამ მაინც მირჩენია მივანდო ხოლმე ეს საქმე და თვითონ იყოს და ხო ეს პასუხისგებლობა გადამწყვეტიც ყველაფერს ხო პასუხისგებლობა ჯობია რაღაცას ამბობდით მაესტრო ლილიკო მაესტრო თელი საქართველოსთვის მაესტრო ლილიკო მაგრამ სახლში ხო ეს როგორ ხდება რთულია არა არ არის რთული რთული თქვენთან როგორ ხდება ჩვენთან ჩვენა ესე რაღაც სახში არასდროს არ გვიმღერია ერთად. მას ველაპარაკებს სახში არ მღერი? ეს იყო პირველი შემთხვევა როცა მე და ჩემი ესე ერთობლივად ვიმღერეთ, იყო პირდაპირ სცენაზე მიმღერეს პროექტის. სახში იცია. გაიგეს, გაიგეს. ეხლა გაიგებს. ზღვის პირას რო ცხოვრობენ წყალში არ ჩადიან. რაღაცა ეგეთი ამოვიდა გვერდა ხო, ანუ არასდროს სახში ესე არ გვიმღერია და იუცებ აღმოჩნდა რომ ანუ მიმღერე აღმოჩნდა პროექტი რომელმაც ლილიკო სცენაზე გამოიყვანა. შექმნა ჩვენი დუეტი. ძალიან მაგარად შექმნა თქვენი დუეტი. მადლობა მიმღერეს. ნამდვილად. კარგია? გადასარევია, იმდენ სიტყვას ვიღებთ უცხო ადამიანებისგან, ნაცნობებისგან, იმდენ კომპლიმენტს, იმდენ დიდი სიყვარული ტრიალებს, რომ ძალიან ბედნიერები ვარ და აქამდე სად ვიყავითო ვამბობთ. ისე მართლა სად იყავით აქამდე? იცი რა, რაღაცა ესე მღეროდით რა, ნუ იქ სამების გუნჩი და ჩი მღერის და მათთან ერთად მქონია ბედნიერება რომ მღერა, მაგრამ ნუ ესე როგორც დუეტი პირველად. და რაღაცა თავარია შედგა ფანტასტიკურად. ლილიკო რაღაცას ანუ არ ვიცი, აი რაღაცა საოცარი წვილი არის და ძმა. აი ისეთი სითფო მოდის თუნდაც ურთიერთობაში ჩეულებრივად რომ აი სიმღერის გარეშე რომ გაქვს ის რომ ქეთის და დაჩის არის ძალიან კარგი. ლილიკოს ფანები ვართ ალბათ მართლა დაბადებიდან. ჰელი ოჯახით და ჩემი დაწყებული, ნუ რა თქმა უნდა ჩვენც და ძალიან გვიყვარს მთელი ოჯახით ახლა. მართლაც აი ეს ესე რომ დამეგობრდით უყველა და ერთი დიდი ოჯახი რო გახდა, ამიტომ მიმღერეს მართლა. ისე მიმღერე მართლაც უნიკალური პროექტია, იმიტომ რომ ეს არ არის კონკურსი, თუმცა ყველა გარკვეულ ჟანრში და სხვადასხვა ჟანრში ცდით
თავს ხო და შემდეგ აქებს და სულ სიყვარული ტრიალებს მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენ ამ არჩეულებრო მაგრამ გულწრფელობა ბავშვიდან მღერი აღასდის რა თქმა უნდა კი კი ბავშვიდან ოღონდ მე არ მქონდა ხოლმე ხმა კარგი ანუ დაბალი ხმა მქონდა და სოლისტი არ ვიყავი და ჩემი დაიყო სოლისტი და ყოველთვის გუნდში სულ უკან აბა ჩვენ გადადიუკან და მართლა ხო დაჩაგრული ვიყავ ესე როგორც მომღერალი არა და ჩემი და ძალიან კარგი იყოს პირველი ხმა მქონდა და სოლისტი და ვასიკო ფოლკლორი ვასიკო მღერი ეს სულ ეს ჩუმათი ხო და ხალხურ სიმღერებს უსმენდა და მე იმეორებდა მუსიკალური ოჯახი მე მგონი თავისას რეპერტუარს როგორ არჩევთ ხოლმე რეპერტუარს აი ცალცაკე ვართ რა ანუ ესე რომ ვიმღეროთ რაღაცა არა უცფათ სულ იმ წუთში შევმეგობრდებით და ვიმღერებთ თორე ისე არა რომ აი რეპერტუარი ავარჩიოთ მოდის აი პირველად მართლა პირველად ვიმღერეთ ერთად და ზარკა კი თუმცა სახში დარწმუნებული ვარ შეიძლება ერთმა დაიწყოს მეორე მეორე და გამოდის აყვეს და ესე ექსპრომტად ძალიან კარგადაც იმღერა ხო გასვავებით ხო აი ვასიკო მაგალითად რაღაცას ჩემ ძველ სიმღერას აღმოაჩენს ხოლმე და გამომიგზავნის რომ მე დავიწყებული რომ მაქვს და ანუ ძალიან ისეთი გემოვნება აქვს ძალიან კარგი ხმებში და რა თქმა უნდა სიმღერა ძალიან კარგად იცის და ამიტომ ვენდობი ხოლმე ანუ რაც მოწონს ვასიკოს ესე იგი ჩემი იქნება სხვა იქნება თუ რაღაცა სხვა კომპოზიტორის სიმღერა მე მატიანე და ყველაფერი იცის კი და პატარა რო იყო ერთხელ დამიკრა ჩემი სიმღერა ხმებში და იმდენად გამიკვირდა რომ მარსართული ის იყო ანუ ქართული ხმების სიმღერა ყველა ხმა ესე და მეთქი ვარ ძალიან მაგარი ხმა. აი გიას უნდა და ეკითხა რეპერტუარის შერჩევის დროს ხო არ გამოჩხუბობთ? არა, არა, არა. ხო გინდოდა? არა, არა. ხო გინდოდა? არა, იგივე არის. ნახე დაძმა ხართ, ოჯახი ერთად გაიზარდეთ. არ ჩხუბობდით ხოლმე? აი მაინც იგივე ეკითხა. ჩემი კითხვა ჯობია. მე როგორ არა, ჩხუბობდი. ჩხუბობდით ხო? სერიოზულად მიუდგენიაში. აი ხედა. მერე როგორ ჩხუბობდი ნორმალურად? ბავშვობაში მე ვეჩხუბებოდი, ეს ძალიან წყნარი მშვიდი და ესეთი ბავშვი. რატო ეჩხუბებოდი? არ ვიცი. არ ვიცი, ვეჩხუბებოდი და ვასკას დიდობაში ეხლა ვეჩხუბე. ეხლა იგი რა რასაშავებს? არაფერს არაშავებს, უბრალოდ ხანდახან ისე კამათობ. შეგიძლია რომ ეჩხუბო უბრალოდ. არა, არა, სერიოზულად არა, რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაც კამათობთ ხოლმე, ოღონდ ძალიან დიდი სიყვარული. აი ეხლა ახალი წელი ხო მოდის დეკემბრისთვია და მე ხილა ყოფილვარ მართლა საშინელ ხასიაზე რაღაცა ცუდი ამინდის და რაღაცა კარგ სიმღერას რომ მოკრა უღურს მართლა მოდიხარ ხასიაზე არა შველის ობიექტურად ფიქრა კი აბა ყველაზე მნიშვნელოვანია ეს დეკემბრისთვი არის გარეთ გეგერ გაგვიწვიმდა ზეგ რაღაცა თოვლი მოდის ხვალის ვიცით რომ განაზომიერება შეგაწყდარდი ვეთახმები თავას თუ არა რომ ესეა თქვენ თვითონ თუ გაყენებთ აი სიმღერა რაღაცა თუ გიცვით ხასიაზე ხოლმე კი, აბა რა. იცი რა, მე დაკვირებული ვარ, რომ ძალიან ადრე იწება ხოლმე ეს მერაია ქერის ოლაი ფოკუსნა. აი ძალიან ადრე იწება ხოლმე და ხო, მაგრამ ძალიან ადრე განწყობა გჭირდება ადამიანს. არა, იცი რა, ქართული სიმღერები ხახო, დიდი არჩევანი არ მომელს უხაროთ. ხო ესე, თუ მე ჩვენ დაჩი გეთახლები უნდა. ესეა? ხო, ნუ საშოპო ქართული, აი ხანხაწო სიმღერები რაღაცა. თუმცა რამდენიმე თოვლის ფანტელებს ხახო, ეს ხარამე საბო, კაცო, ეგ ხარამე არის, ეგ არის, არის და არის და ვიცი და ვიცახი რომ აი რაღაცა მაგაზე ფიქრი ხო შეიძლება ხო შეგილიათ ყველას მოგმართავთ რომ რაღაცა კარგი საახაცო სიმღერა რომელიც აი ჩემნაირ ადამიანს ჩაუშდება თავში და როგორც არის თოვლის ფანტელებო სიმღერა ისე ვიცი თოვლის ფანტელებო ამაზე საახაცო სიმღერა მე არ ვიცი ლილიკო აი მიღებულია შეკ არა იცი რა არა შეიძლება გეუბნა გინდა დაბადების დღის მიოცი გინდა იმისია მეტი მრავალფეროვნებაზე სიმღერაზე და ვერ ამბობს ესე გაცხადებული რაოდენ მე ფილარმონიაში მაქვს ნავღერი ჩემო ხო ხო და მე დაკეტეს ერთ თვე დარბაზს დაკეტილი იყო ჩემს მე არავის არ უშვებს თუმცა მართლა სიმღერა ქართველები ზოგადად მუსიკალურები ვართ ესე ამბობენ ყოველ შემთხვევაში და ამ დღენია და წმუნდები თუნდაც მიმღერემ რამდენი ოჯახი გაგვაცნო რომელიც თურმე რა კარგად მღერის სახლში მე სულ მინდა სიმღერა მაგრამ არაზუს არ გამომივიდა სიმღერა ჩემთვის ნუ რაღაცა ენერგიის მომცემი არის ლოკომოტივი ნუ მე მჭირდება მუსიკა ყოველ შემთხვევაში თქვენც დარწმუნებული ვარ რომ მუსიკის გარეშე უბრალოდ არ შეგიძლიათ ხომ არსებობა ნუ ლილიკოს თავისთავად ალბათ ვასიკოსაც ლალის არ ვიცი რა შეხება მუსიკასთან ესე პროფესიული არანაირად თუმცა მღეროდი მაგრამ ეხლაც მღერი მაგრამ ოჯახში მხოლოდ ოჯახში. რა ვიცი, მიმღერე კიდევ იქნება.
შემდეგი სეზონი და იქნებ უკვე ლალიც ვიხილოთ კიდე უკვე სხვანაირად პროფესიულ სცენაზე. აი როცა ადამიანის ჰიტი რადიოში ტრიალებს, ის მიღერეში არ უნდა იყოს. Gia, ojectanetatul da, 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 ჩემ ოჯახში არავინ არ მღეროდა. Შეგარდა. Მათ შორის მეც ვერ მღეროდი, იმიტომ რომ არ მქონდა სიმენა. ჰეროდი სატუ ამბო. იმიტომ რომ ხომ მღერი. 18 სიმღერა მაქვს ჩაწერილი. მათ ხო? ახო 18 სიმღერა მაქვს ჩაწერილი. ნახე თქვენ რამდენი. შენი საყვარელი სიმღერა რომელია? შეგდა გამიგინოთ. ერთი წამი. მე მთელი ცხოვრება მემღერება გულში. Martla, când aricit merogor vitanjebodi se mindodaro memghera. Da, Marto, ram de gerae se. Nu, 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 მოხდა როგორც ყოველთვის თქვენზე ლაპარაკისას უსებ აღმოჩნდა რომ ყოველთვის ლაპარაკობთ ჯაჯაზე მის უნიკალურ სმენაზე და ვოკალურ მონაცემზე. გადავედით ისიც კი ვთქვით რომ 18 სიმღერა აქვს ჩაწერილი და სულ ჰიტებია. დავედით მიმღერეს მესამე სეზონში. მესამე სეზონში მარტო. ოჯახის წევრები არ მღერენ. მეგობრებო ჩვენ ამოგიდგებით ჩვენ ხოლმე მოდი ჩვენი ოჯახი ბეკერში ვიქნები გია. 60-ის კაპელაზე მინდა კითხოთ. აი და იქ შესრულებულ ამ სიმღერაზე აი რა ემოცია იყო, რა შეგრძნება იყო, რაღაც საოცრება იყო და ჩემი კომპლიმენტი მიიღეთ. მადლობა ძალიან დიდი. არა, ნუ მართლა ბევრჯერ მითქვამს, რომ აი ცოტა ენის დაღუწერელი, რაღაცა ეიფორიის და ბედნიერების განცდა იყო სიამაყე, რაღაცა აი ყველაფერი ერთად, რაღაცა ბუკეტი ყველა ემოციის და ნუ არ ვიცი, მადლიერება და მართლა სიამაყე, არ ვიცი, ძალიან ბევრი ადამიანია, ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა მომღერალია და შემსრულებელია ჩვენთან და ნუ მაინდამაინც სიტყვაზე მე აღმოჩნდი იქ და ნუ ამისთვის ძალიან ბედნიერი და მადლიერი ვარ და ძალიან ამაყი. Ai văzut oarecare de ce am avut nevoie? Agața Zemodan, Ghia Anceli, Michelangelo, Rafaeli, Sosoke, Ceacma, de aici, tati, se trenează, e când gui hureb, de la Southern Concert, de la ვალაპარაკა მთელი სოფლიო ამან ესეთი რაღაცა მოხდა ხო? კი, რაღაცა გამოვიდა ძალიან მასშტაბური და ესეთი მოვლენა უპრეცედენტო და რა თქმა უნდა პასუხისმგებლობა იყო, თუმცა აი რაღაცა აი ხელვის მომენტი უფრო ბედნიერების ეიფორიის მომენტი იყო ვიდრე აი ნერვიულობა და კანკალი არა. პირიქით აი ისეთი ბედნიერები ვიყავით ყველანი და ისეთი ამაყები ერთმანეთით და აი ამ ქართული მუსიკით და ჩვენი ქვეყნით რო რაღაცა შეიკრა ეს ემოციური ამბები. შეიკრა კი არა, ახლა არ მესმის, მაგრამ აი შეიძლება. მინდა რომ ისმოდეს ხმამაღლა. მადლობა ძალიან. და კიდე დამატებით პასუხისგებლობა, როდესაც ბევრ ადამიანთან ერთად ქმნი რაღაცას. შეხარ ნაწილი ერთი ძალიან დიდი და მასშტაბური რაღაცის, რაც ჩვენ გვაფიქრებს, გვატირებს, გვაბედნიერებს. როგორი აი ამ კაპელ გუნდის წევრობა? აქ ხარ ხარ მხოლოდ შენს თავზე დამოკიდებული. შენ ხარ ძალიან დიდი ანსამბლის თითქოს პატარა წევრი, მაგრამ ეს ყველა პატარა წევრი ძალიან დიდია. ძალიან კარგი საკითხია კი და ძალიან სწორად, უბრალოდ სწორად აღნიშნენ ანიკო. ეს სულ იძახი, რომ ეს გუნდი არის ჩემი სახლი. სხვანაირად ეს ესე რო არ იყოს, აი ეს მუსიცირება და ეს რაღაც კოლაბორაცია ვერ შედგებოდა. მე ამ ადამიანებთან ერთად მუსიცირების დროს თავს ვგრძნობ როგორც ჩემს სახლში. ვარ ყველაზე ბედნიერი, ყველაზე თავისუფალი, ყველაზე ნამდვილი. იმიტომ რომ თითოეული მუსიკოსი ამ გუნდის დაწყებული დირიჟორიდან დამთავრებული ყველა თითოეული ხმით არის ნამდვილი პროფესიონალი თავის სახლში და ენთუზიაზმით მოდის ძალიან ბევრი წელია. და ეს რაღაცა ძალიან ბევრ ამას აკეთებს რა საბოლოოდ საქმეში თავარი როგორც ესე. რომ ყველა ხართ მართლა ძალიან ნუ პროფესიონალები თქვენი საქმის და გიყვართ საქმის კეთება, იმიტომ რომ ეს ერთიანობა რომელიც ჩვენ საბოლოოდ აი ჟურნალისტების კი და აი ეს რაღაცა ენერგია რომელსაც თქვენ ნებისმიერ შემთხვევაში ქმნით. იგივეც თქვენ, იმიტომ რომ არ ხართ მარტოები, თქვენ სამნი ერთად ქმნით, ხომ? თვალებში უყურებთ ერთმანეთს, რაღაცა გრძნობთ ერთმანეთს და მე ეს მაოცებს ყველაზე მეტად. კი, სულ სხვა არის მართლა, სულ სხვა შეგრძნება შენი სისხლი და ხორცი და შენი აი ყველაზე ახლობელი ადამიანი რო გვერდით გიდგას, აი რაღაცა თითქოს მართლა დაფრინავ.
კი, ძალიან მაგარია. აუცილებლად უნდა თქვა, 9 დეკემბერს არის ჩვენი კონცერტი ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ ცენტრში და ბილეთები აღარ არის, რომ იცოდეთ. Nu am văzut niciodată. Dar cine îl dă moașteros cu el am făcut. Mă vedea disro bilete pe agară. Disro este n-am dulat găvigeț. Mă vedea ce gândea. Dar asta trebuie bună informație. Nu, mă mai întreb cu iromic care. Să-i dăm încă. Trebuie. N-am dulat fantastic urisă că mai cineva. Trebuie. Ce ai să vor? Pe dinieri da, ma că. Da, ძალიან მიხარია, რომ ჩვენი სტუმრები იყავით და სიმღერას ნამდვილად ძალიან დიდი ძალა აქვს, კარგ მუსიკას ძალიან დიდი ძალა აქვს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. ხო, ისეთ ხშირად მეკითხებიან, შენთვის რა არის კარგი მუსიკა? ჩემთვის არის ყველა მუსიკა კარგი, რომელიც მე მეხება და მაფიქრებს. და ამებს. Ну, ჟრუანტელი და გულში გაიარა, სულში გაიარა, სისხლში გაიარა და რა საოცარია, როცა აი ამ ჰანგით იტკბობ ცხოვრებას, ბედნიერება. მე შემეძლო შენაირად ასე გავიწყვიტო ერთი ადგილი და ჩამეთი სიმღერაში წერო. კიდე გეუბნები. ნანიკო, გიახ ბიჭი, დაიხსნა პროდიუსერები შემოესმენ, ეგრე არის. იმღერეთ. ბოდი ვიმღერეთ. იმღერეთ. მე და შენ? ხო. და ნუ მომჭრი ამ და არა, ხოდო ეგ თხოვე ნიკო სამე ნოტი აღები და მომჭრი არ გავწირავო ესე. ახლა გაჩერდი. არა, არა, ბავშვებაში მეც ვღეროდი. თქვენ ხო აუცილებლად გვიმღერებთ? კი, აბა. აუცილებლად დიდი. აბა, აბა. Ხო და აი როგორ შეიძლებაოდა ეხლა მე მე ხო არ ვიმღერებდი და მე გვექნება გიას ალბომის პრეზენტაცია რომელსაც გიან ილია ქეთი და დაჩი ქართველიშვილები სპეციალურად ჩვენი ოჯახისთვის დიახ დიახ Усасрулот, садхат
ხაც მიდია Lali da Vaso, gădamoți, naguari nemsadzebi ise. Ragatsairat gamtishet bednierebisgan minda ro chumat garinduli vijdeda tkuen gismendet su. Sore da ase davasrulebit gadatsebas da gavchumdebit dges. Qvala ertat ubralot vidre dagemshtobebit. Nikolas Lukidzes chavzakheb kveda studiashi chven rogorts ki davasrulebit gadatsebas kulinaruli dueli iqeba. Saintereso vin sheerkineba mi studiashi ertmanets Nikolas mogesalmebi. გამარჯობა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ ზვირფას ტელემაყურებელს. აი სულ ცოტა ხანში დავიწყებთ გადაცემას და ჩვენი სტუმრები იქნებიან მამაშვილი, ტატიშვილები, ოთარ და შოთიკო ტატიშვილი და დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო იქნება მათი მასპინძლობა ჩვენს კულინარიულ დუელში. Სხვათაშორის კარი კარგად ჩაკეტე, იმიტომ რომ ყველა მოვდივართ ახლა შენთან, ყველა სტუდიაში ვიდრე შენ ლაპარაკობდი, დავგეგმეთ. Მოკლედ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგწერთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ჩვენი დათკმობისთვის, ჩვენ ხვალდილამდე გემშთობებით. ხვალ ძალიან საინტერესო და ძალიან ბევრი სიურპრიზები გელოდებათ, მეგობრებო, ამიტომ აუცილებლად უნდა გვიყუროთ. დღეს კი გემშვიდობებით. ხვალამდე. სპორტი იმედზე არ დაგავიზრდეს, ვიდეოზე. Კარგად. ხვალ თუ დღეს ბიჭო.